Тетрицкарос муниципалитетის ხელშეწყობით ქვემო ქართლში დავაწესეთ არაჩვეულებრივი წერილის ბასილ მელიქიშვილის პრემია, რომლის ლაურეატიც გახდა არაჩვეულებრივი ახალგაზრდა კაცი მწერალი თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის მკვიდრი დათია ბადალაშვილი. მე მინდა მივულოცო მას ეს წარმატება და ეს არის მოტივაცია იმ ახალგაზრდებისთვის, რომლებიც აგრძელებენ იმ გზას, რომელიც დაიწყო არაჩვეულებრივმა მწერალმა და ჩვენი ხელშეწყობაც სწორედ მნიშვნელოვანია ამ ნაწილში, რათა მოხდეს ამ ადამიანების წახალისება. დღეს ეროვნული ბიბლიოთეკის მთავარ დარბაზში გაიმართა ცნობილი ქართველი ახალგაზრდა მწერლის ტრაგიკულად დაღუპული ბასილ მელიქიშვილის სახელობის პრემიის პირველი ლაურეატის დაჯილდოება და ძალიან სასიხარულოა, რომ ეს პრემია აიღო ახალგაზრდა კაცმა თეთრიწყაროდან დათია ბადალაშვილმა, რომელიც გამორჩეულია თავისი პიროვნებითაც და თავისი სამწერლობო ნიჭითაც. დიდი მადლობა ორგანიზატორებს, დიდი მადლობა ქვემო ქართლის სახელმწიფო რწმუნებულს გიორგი დოქტორიშვილს, დიდი მადლობა ლევან ჟვანიას, ვინც შეძლოდა ორგანიზება გაუკეთა ამ ღონისძიებას და ძალიან კარგი პროექტი დაიწყო, რომელიც დარწმუნებული ვარ კიდევ უფრო დიდ მასშტაბებს შეიძლება შეიცვალოს.